ყოველწლიურად ათასობით სტუდენტი რეგიონებიდან თბილისში ჩამოდის იმ იმედით, რომ ხარისხენი განათლება მიიღოს და მომავალი უკეთესად დაგეგმოს. თუმცა ამ გზაზე ისინი ძალიან ბევრ გამოწვევას ხვდებიან. შეცხოვრებლის პოვნა, მაღალი ფასები, ფინანსური პრობლემები, სწავლისა და სამსახურის შეთავსება. ეს მხოლოდ ნაწილია იმ პრობლემებისა, რომლებიც რეგიონიდან გადმოსულ სტუდენტებს ყოველდღიურ რეჟიმში აწუხებთ. როგორ ახერხებენ უცხო გარემოში ადაპტაციას და დამოუკიდებლად ცხოვრებას? რამდენად რთულია სტუდენტური ყოფა თბილისში და აქვს თუ არა რეალური მხარდაჭერა სტუდენტებს დამსაქმებლების, სახელმწიფოს თუ უნივერსიტეტების მხრიდან? ვარ მეორე კურსის სტუდენტი, ცხოვრობ თბილისში ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად. შესაბამისად, არ მაქვს ვალდებულება იმის, რომ ვიმუშაო ქირის გადახდის გამო. ვფიქრობ, რომ ცხოვრობდე ქირით ძალიან გამიჭირდება და სწავლის და მუშაობის ერთმანეთთან შეთავსება. მყავს ძალიან ბევრი მეგობარი, რომლებიც არიან სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულები და სწავლასთან ერთად უწევთ 24 საათიანი მუშაობა, რაც ძალიან დამღლელია. საშუალოდ თბილისში სწავლისათვის მჭირდება 1000-დან 1200 ლარამდე, ესე საშუალოდ ეს მიმერყეობს. იმის მიუხედავად, რომ თბილისში ბინა მაქვს, რადგან დღეს საქართველოში ვიცით, რომ პროდუქტი, მომსახურება ყველაფერი გაძვირებულია და შესაბამისად მეტი თანხა სჭირდება სტუდენტს ყოველდღიურ ცხოვრებაში. რეგიონში მცხოვრებ ბევრ ოჯახს არ აქვს საკმარისი რესურსი იმის, რომ სრულად დაუფინანსოს შვილს სწავლისა თუ საცხოვრებლის ხარჯები. მშობლები ხშირად მინიმალურ შემოსავალზე არიან და მხოლოდ გზის ფულის ან მცირე თანხის გამოყოფა შეუძლიათ. ამიტომ სტუდენტებს უწევთ საკუთარი თავის უზრუნველყოფა, ქირის, საკვების, ტრანსპორტისა და სწავლის საფასურის გადასახდელად. მათთვის მუშაობა ხშირად არა არჩევანი, არამედ აუცილებლობაა. მე მყავს სტუდენტი და რა თქმა უნდა, ორი სტუდენტის ფინანსური დახმარება ოჯახისათვის რთულია, ამიტომ ორივე ვცდილობთ, რომ ვიმუშაოთ, ნაწილობრივ ოჯახიც გვეხმარება, თუმცა მიმუშავია სხვადასხვა ადგილას, მაგალითად კონსულტანტად და დღემდე ვცდილობ, რომ რაც შეიძლება უფრო მაღალანაზღაურებადი და ასე ვთქვათ, ისეთი სამსახური მოვუძებნო, რომელიც სწავლაში ხელშემიწყობს. დღესდღეობით საქართველოში სტუდენტებს, ესე ვთქვათ, ხელშეწყობა ნაკლები აქვთ სამსახურის მხრივ, რადგან არ აქვთ გრაფიკები, უწევთ ღამე მუშაობა და ეს ყველაფერი ძალიან რთულია. დამსაქმებლებს მნიშვნელოვანი როლი აქვთ სტუდენტების მხარდაჭერასა და ფსიქოლოგიური თუ ფინანსური წნეხის შემცირებაში. მათ შეუძლიათ მოქნილი სამუშაო გრაფიკის შეთავაზება, დისტანციური სამუშაო შესაძლებლობები, სტაჟირებისა თუ პრაქტიკული პროგრამების შეთავაზება, განვითარების შესაძლებლობები და სტუდენტების მხარდაჭერა, მაგალითად როგორიცაა ონლაინ კურსებზე წვდომა ან დროებით პროექტებში ჩართვა. ასევე სტუდენტური ბენეფიტები, მაგალითად სწავლის დაფინანსება, სტიპენდიები ან პროდუქტებზე მომსახურებაზე ფასდაკლებები. საბოლოოდ ასეთი მიდგომები ხელს უწყობს სტუდენტებს შეამცირონ სტრესი, შეინარჩუნონ მოტივაცია და განვითარდნენ როგორც პროფესიულად, ისე პიროვნულად. სტუდენტებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის გრაფიკი, რადგან ისედაც უნივერსიტეტში დატვირთული გრაფიკი აქვთ, ამიტომ დამსაქმებლებმა უნდა მაქსიმალურად შეუწყონ სტუდენტებს დროის განაწილებაში ხელი. მაგალითად, ჩემი აზრით, შეიძლება ნახევარი განაკვეთი ან ლექციები, როდესაც ექნება სტუდენტს, იმ დროს სამსახურიდან განთავისუფლება და მრავალი ასეთი ხერხი. რადგან სტუდენტებს ეს დაეხმარებათ იმისათვის, რომ სამსახური და სტუდენტური ცხოვრება გამოცდები იქნება ლექციები და ასე შემდეგ, ერთმანეთს შეუთავსონ და მაქსიმალური სარგებელი მიიღონ ამ ყველაფრისგან. სტუდენტებისთვის, რომლებიც ერთდროულად სწავლობენ და მუშაობენ, ფსიქოლოგიური წნეხი ხშირი და მძიმე პრობლემაა. ფინანსური საჭიროება აიძულებთ იმუშაონ, მაგრამ ამავე დროს ვალდებულები არიან მოემზადონ ლექციებისთვის, დაწერონ დავალებები და ჩააბარონ გამოცდები. ეს ყველაფერი ქმნის მუდმივ შინაგან დაძაბულობას და გადატვირთულ გრაფიკს, რაც შემდეგ იწვევს ქრონიკულ სტრესს, დეპრესიულ სიმპტომებს და ფსიქოლოგიურ მარტოობას, მაგალითად მეგობრებთან ურთიერთობა მინიმუმამდე დაჰყავთ, რაც ამძაფრებს მარტოობისა და გაუგებრობის განცდას. სტუდენტური ცხოვრება მხოლოდ წიგნებსა და ლექციებს არ მოიცავს, ის ხშირად ბრძოლაა გადარჩენისთვის. სწავლის და სამსახურის შეთავსება ჩემთვის ზედმეტად რთული აღმოჩნდა, რადგან დაღლილი დღის შემდგომ სახლში მოვდიოდი, ჭამის თავიც არ მქონდა და ერთადერთი რაც მინდოდა იყო ძილი, თუმცა ამას ვერ ვახერხებდი, რადგან მეცადინეობდი გვიანობამდე. თუმცა ეს ჩემთვის საკმარისი არ იყო, რადგან დიდ დროს ვერ ვუთმობდი სწავლას, ძირითადად კი ჩემი ორიენტაცია მიმართული იყო იმისკენ, რომ ლექციებზე მე არა და იქ ლექტორი რასაც იტყოდა, ის მომესმინა და შემდგომ ეს გადმომეტანა ჩემს სწავლის განვითარებაში, ასე ვთქვათ.
აღმოჩნდა, რომ სტუდენტების სწავლის ხარისხი დამოკიდებულია არა მხოლოდ მათზე, არამედ დამსაქმებლებსა და უნივერსიტეტზეც. და თუ ისინი ვერ შეძლებენ ახალგაზრდების ხელშეწყობას, მაშინ სტუდენტებს თბილისში ცხოვრება და სწავლა დიდი სტრესისა და დაძაბულობის ხარჯზე მოუწევთ.